Ეს ვილა გლემპინგ ჯორჯია შუაგულია. Comfortul e cu sahlebi sa cutari terasebit. Restornebi, pinuri sauna, japonuri furako, jacuzebi, auzi, barbecue, dațuli sa parkingebit. Akerti gamit dar cena ora sot hmocilarihirs. Glamuruli sa stumro kotejebi, panoramuli hedebit, tpilisidan odzdat hutmedic utis gzaze. Shuaguli danki hutas metrshim debareops. Complexi romelic namdula dahteni locnebaskaus Amerikis mier, korupciis gamo sankcirebuli mosamartlis. Valerian Cercuadis Sols, guanța micuța de secutnis. Șupăsă Jewel Berry Georgia, rusatis mokalakem, Vitalii Iazvenko, Moriatas, Tschrametic, list Tormet Ivnis da Apucna. Augusto Shiki Kopili Mosamartlis Tolmaam, companii Sormuzdat Procentiani Cili, Ociatas Solara Ceidzina. Companiis directorma da 100% țilis mplobelma Vitali Iazvenkom miigo gadaçvotileba ganxorciildes tsvlileba kompaniashi. Sheiçvolos directori da partniorebi. Amave companiis directoris gadaçvotilebit shepese Jewel Berry Georgias directorad da 50%-iani țilis mplobelat ganisazghros Guantsam Mikuchadze. Partnerii შეთანხმების თანახმად რუს იაზვენკოს კომპანიაში 50.000 დოლარამდე ინვესტიციის ჩადება და ვალერიან ცერცვაძის მამის მურთას ცერცვაძის ნაკვეთზე გლამურული კემპინგისთვის პარკის მოწყობა დაევალა. Მის ვალდებულებად ჩაიწერა ვიზიტორების მოზიდვა და გლემპინგ პარკის სოციალურ ქსელებში პოპულარიზება. Რა გზით დაუკავშირდა რუსეთის ფედერაციის მოქალაქე იაზვენკო სასამართლო კლანის გავლენიანი წევრის ცოლს და როგორ გახდნენ პარტნიორები? Პასუხების მისაღებად დიდი ღომში ცერცვაძეებს მილიონერების უბანში მივაკითხეთ. Გამარჯობა. What's up? Can I speak Mr. Valerian? Televiziidan vart, Kalbatono, წეღან ბავშმა დაუძახა ბატონ ვალერიან, საუბარი გვინდა თუ შეიძლება? Kalbatoni Guanța are sahši. 2023 წლის მაისში კომპანიის წილებში ცვლილება ისევ აისახა. Ვიტალი იაზვენკომ თავისი 50% Jewel Berry Invest-ს გადასცა. Ამ გზით Guantsa Mikuchadze-ის პარტნიორი ერთის მაგივრად რუსეთის ფედერაციის ხუთი მოქალაქე გახდა. Საჯარო დოკუმენტებში ამ დაწესებულების მხოლოდ ფიქტიური მისამართია მითითებული. Გადამოწმებისას ადგილზე სანოტარო ბიურო დაგხვდა. Sancțirebuli Mosamartlis Tsoli, Guantsa Mikuchadze Sakartveloshi, Apple-ის ოფიციალური პარტნიორის, ŠPS AI Technic-ის 100%-იან წილს ფლობს. Როგორ ახერხებს Guantsa Mikuchadze იყოს ერთდროულად ოკუპანტი რუსეთის და ამერიკული კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელი უცნობია. Guantsa Mikuchadze. Sad aris khalme, sad sheidova rom mozebnat. Ar modis khalme, Tbilisi. Americulii da rusuli business partnerobis paralelurat, Mikuchadze aseve ekutnis 2020 წელს დაფუძნებული ŠPS Mistoris 70%-იანი წილი. Mistoris საერთაშორისო ჩინური ბრენდის Xiaomi-ის ავტორიზებული პარტნიორია საქართველოში. ბატონი ვალერიან ბრძანდებით? Მიმზანდებით უკაცრავად. Თავარი არქიდან გირეკოთ, ბატონო ვალერიან, კითხვა გვაქვს თქვენთან, თუ შეიძლება თქვენი მეუღლის საქმიანობასთან დაკავშირებით. დაკავებული ვარ და შემოხედავთ. Ცხადია, ვალერიან ცერცვაძე მოგვიანებით აღარ გვიპასუხა. Სასამართლო სისტემა მან 2017 წელს დატოვა. Ბოლო დეკლარაციით მისი ცოლი მხოლოდ ონში 2000 ლარად შეძენილ 600 კვადრატული მიწის ნაკვეთს ფლობდა. Საჯარო რეესტრის ამჟამინდელი მონაცემებით კი მიქუჭაძის სახელზეა მიწის ნაკვეთები წილკანში. Ასევე რამდენიმე ნაკვეთი ბორჯომის ხეობაშიც. Მიწები აქვს სოფელ დიღომში. 2022 წელს გრიგოლ ჩხიკვიძის ქუჩაზე ჯამში 1100 კვადრატული მეტრი დაირეგისტრირა და აქ მრავალ ფუნქციური კომპლექსი. Să-mi șenebul obisnebar, tomoi, tchoa.
კითხვები დაგროვდა და ამ კითხვებს უნდა გაიცეს პასუხი. არსებობს ამის სხვადასხვა მექანიზმები, დეკლარაციების შემოწმება, მათ შორის პროკურატურის ჩართულობა, საგამოძიებო კომისიის ფორმატი, ეს ყველა საკითხი დაისვა, მიმართული იქნა სათანადო ორგანოებისთვის, როგორც ვიცი, არასამთავრობო სექტორის მხრიდან, მაგრამ პასუხები ამაზე არ არის. Ქონების გადაფორმება სასამართლო სისტემიდან წასვლის შემდეგ ვალერიან ცერცვაძის ხელწერა. წილკანში გადაშლილი სასტუმრო კომპლექსი შუაგული, სადაც მდიდრულ წვეულებებს მართავენ, ცერცვაძემ 5 წლის შემდეგ 2022 წელს გადაიფორმა. ფაქტია, შუაგულის შექმნას დიდ ფულთან ერთად დიდი გავლენებიც დასჭირდებოდა. Seriosuli businessmeni gamotis, akhla uqo es qopeli mosamartle, bunebreva chideba kitkhobi, rom rogor moakherkha, man rogorc mosamartlem, rom aisetis pnas mimartulebit, aseti mashtaburi sakhis biznesi ezarmoebine. Khelisupleba arenairi nabeji gadadga, amastan dakavshirebit, rom magaltat undats gamozieba da etsqo sheistal arsebuli situatsia. Ყოფილი მოსამართლე თბილისში, სოფელ დიღომში ასევე ფლობს ფეშენებელურ სახლს თავისი დამხმარე ნაგებობებით, ჩოგბურთის კორტებითა და აუზით. ბიზნესმენად ქცეული ყოფილი მოსამართლის ქონებაზე კითხვა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს დაუსვით. Ეს თქვენი მოსაზრება რო გამდით და მე არ ვარ, არც მის დეკლარაციას ვისნევ, არც მისი ქონების მონიტორინგს არ ვახორციელებ. ვალერიან ცერცვაძემ სასამართლო 6 წლის წინ დატოვა და ბიზნესმენად იქცა. ამ პერიოდის შემდეგ მისი და მისი ოჯახის ქონება მუდმივად იზრდება. ამერიკამ კორუფციის გამო აპრილის თვეში კლანის 4 წევრი დაასანქცირა. მოსამართლეები, რომლებიც მოსახლეობამ ხელისუფლების სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილებებით გაიცნო, დღეს მილიონერები არიან. ქართული ოცნება მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებს იქით ედავება და მტკიცებულებებს თხოვს. ქვეყნის საგამოძიებო უწყებები კი არ ინტერესდებიან, თავად მოიძიონ, როგორ მდიდრდებიან კლანის გავლენიანი წევრები. როგორც ჩანს, ეს მართველი გუნდის ინტერესებში არ შედის.